მიღია. ახლა კი კვლავ სკოლას დაუბრუნდებით, როდის განთავისუფლებას სკოლა პოლიტიკური წნეხისგან სკოლის დირექტორების გარშემო დაწყებული ლოტოტრონი ვერადავერ გაჩერდა. მათი ნაწილი აცხადებს, რომ სასწავლო დაწესებულებების ავტონომია სკოლებში არჩევნები ფორმალობად იქცა და ყველაფერს ერთპიროვნულად განათლების სამინისტროც ყვეს. ძვირფასო პედაგოგებო, ჩვენ ვიწყებთ ბრძოლას პედაგოგის დამცირების წინააღმდეგ. არ შეშინდეთ და არ დაიმორჩილოთ ერთ მუჭა ბიუროკრატიულ. ისტორიის მასწავლებელი დავით ფერაძე თბილისში სხვადასხვა სკოლასთან მიდის და სოლო აქციებს მართავს. ბოლო პერიოდია ის აქტიურად აკრიტიკებს განათლების სამინისტროს პოლიტიკას. ერთ-ერთ შეხვედრაზე მინისტრს, როგორც თავად ამბობს, შეეკამათა, რის შემდეგაც 116 სკოლას, სადაც ის მასწავლებლად მუშაობს, პრობლემები შეექმნა. რამდენჯერმე იყო მცდელობა იმისა, რომ როგორღაც იქნებოდა დამეტოვებინა სკოლა, მაგრამ ვერ მოიძებნა ჩემთან ის კანონიერი მექანიზმი, რის საფუძველზეც შეიძლება თქვა ჩემი სამსახურიდან გაშვება და ეს გადაიზარდა უკვე ღია ომში. ანუ მთელი ამხელა მონსტრული სისტემა, პრაქტიკულად ბიუროკრატია მიპირისპირდება ერთადერთ პედაგოგს. დეპუტატო სანიკიძე, გადადექი. სწორედ განათლების მინისტრის მიმართ ფერაძის აქტიურ და ღია კრიტიკას უკავშირებს სკოლის დირექტორის მოვალეობის შემსრულებელი იმას, რომ მას არ მისცეს დირექტორის არჩევნებში მონაწილეობის უფლება. ეს არის მინისტრის ახირება, პირადი ახირება, იმიტომ რომ მე არ შევასრულებ მისი პოლიტიკური დევნით გადაწყვეტილება ფერაძის მიმართ. ინსპექცია გამოუშვა ჩვენთან, პედაგოგმა რო გაასწინა 1 საათი, ეს სკოლას ჩაუთვალეს დიდ დარღვევად. ეს გააკეთეს იმიტომ, რომ მე დამსვა მუშკაზე და მითხრა, რომ ან მიიღებ გადაწყვეტილებას და გააგდებ ფერაძეს სამსახურიდან, ან შენ თვითონ დატოვებ სამსახურს. გენინსპექცია მეუბნებოდა, რომ უნდა მიიღოთ გადაწყვეტილება აბა სანიკიძეს როგორ შეეკამათა თქვენი პედაგოგი. დიმიტრი მეჭურჭლიშვილი 2007 წლიდან 2013-მდე 116 სკოლის არჩეული დირექტორი იყო. ახალი დირექტორის გამოსავლენად რამდენიმე ეტაპის გავლაა საჭირო, გაიარა გასაუბრება. მეორე ეტაპზე გახდა სერტიფიცირებული, რაც დირექტორობის უფლებას აძლევდა. აგვისტოში კი გამოცხადდა დამატებითი ტური. კომისიის წინაშე დირექტორობის მსურველს კონკრეტული სკოლის განვითარების ხედვა უნდა წარედგინა, რის შემდეგაც კანდიდატებს უკვე სკოლის სამეურვეო საბჭო აირჩევდა, თუმცა მეჭურჭლიშვილი კომისიამ არჩევნებს მოვარდნილ მშობელები უბანი მოვიდა, ერთი ამბავი შეიყარა ხალხი და წავიდნენ მინისტრთან. მინისტრი უტიფრად ეუბნება, რომ იცით რა იბოდიალაო გასაუბრებაზეო? ჩემზე ეუბნება ამ მინისტრ. ეს არის სტრატეგიული განვითარების გეგმა სკოლის მომავალი 6 წლიანი. აბა მაჩვენოს სხვა სკოლა, რომელსაც უდევს ესეთი გეგმა, ან ის კონკურსანტი, რომელსაც მანგან გაუშვა. მაჩვენოს და აქ ყველაფერი არის დეტალურად დასაბუთებული. დიმიტრი მეჭურჭლიშვილი ფიქრობს, რომ არჩევნები არაობიექტურად ჩატარდა და სამინისტრომ მხოლოდ სასურველ კანდიდატებს მისცა არჩევნებში მონაწილეობის საშუალება. პრეტენზია ამ სკოლაზე გამოაცხადა 4 კანდიდატი. 3 დაგბლოკეს და 1 გამოუშვეს. არაოფიციალური ინფორმაცია გამოვიდა, ხა საქართველოს პატარაა, რომ იბარებდნენ თავიანთ პროტეჟებს და ეუბნებოდნენ, აი განაცხადები ხოდებს, ვინ დაუბლოკოთ, ვინ არ დაუბლოკოთ. აი ასეთი გარიგებები და ჩაწყობები მიმდინარეობდა სამინისტროში. ნიშნავდნენ იქ უწყობდნენ ხელს საკუთარ დაქალებს, მეზობლებს, მეგობრებს, ნათესავებს. აი ეს ხდებოდა იქ. ამ ნიშნებით ხდებოდა ეს ჭადრაკის დაფაზე გადანაწილება. სკოლაში არჩევნების პროცესი შეჩერდა, რადგან სარჩელი მეჭურჭლიშვილმა სასამართლოში შეიტანა. ამჟამად კვლავ დირექტორის მოვალეობას ასრულებს. მხარს უჭერენ მოსწავლეები, რომლებმაც აქციებიც გამართეს. არ გვინდა რომ შეიცვალოთ, იმიტომ რომ ბატონი დიმიტრი მარტო ჩვენი დირექტორი არ არის, ჩვენი მეგობარიც არის და სწორედ მისი დამსახურება სკოლაში ესეთი გარემო. კანდიდატად ყოფილი დირექტორის დასახელებას ითხოვენ მასწავლებლებიც. თავისი პირადი ანგარიშწორების გამო აკეთებს ესეთ რაღაცებს. არ გაითვალისწინა არ ჩვენი მოთხოვნები, არც ის რომ ბატონი დიმიტრის დირექტორობის პერიოდში სკოლამ 9 ვარსკვლავი მიიღო და ყველამ ვიცით რომ მოთხოვნადი სკოლა გახდა. დიმიტრი მეჭურჭლიშვილის მსგავსად კომისიამ არჩევნებს გამოთიშა 53 სკოლის ყოფილი დირექტორი მარიამ რამინაშვილი. ამ წლის გაზაფხულზე მის თანამდებობიდან გადაყენებას ხმაურიანი აქციები მოჰყვა. სკოლაში სამინისტრომ დირექტორის მოვალეობის შემსრულებლად ეკატერინე გახარია დანიშნა. შემდეგ, როდესაც დირექტორების კონკურსი გამოცხადა, მარიამ რამინაშვილმა კვლავ სცადა სკოლის სამეურვეო საბჭოს არჩევნებში მონაწილეობის მიღება, თუმცა კომისიის გადაწყვეტილებით სკოლას მხოლოდ ერთი კანდიდატი ეკატერინე გახარია წარუდგინეს. ეს იყო აბსოლუტურად სუბიექტური გადაწყვეტილება.
მინისტრის პირადი გადაწყვეტილება იმასთან დაკავშირებით, რომ იმ სკოლაში უნდა ყოფილიყო ერთადერთი კანდიდატი და კონკრეტულად ის ერთი, რომელიც იქნა წარდგენილი. ერთი კანდიდატის წარდგენა თავის თავში გულისხმობდა, რომ სამეურვეო საბჭოს ერთმეოდა უფლება იმისა განეხორციელებინა კანდიდატებს შორის დირექტორის შესაძლო არჩევნები. სკოლის სამეურვეო საბჭომ, რომელიც მასწავლებლებისგან, მშობლებისგან და ერთი მოსწავლისგან შედგება, კომისიის მიერ წარდგენილი ერთადერთი კანდიდატი არ აირჩია. ამის შემდეგ კი განათლების მინისტრმა დისკრეციის უფლება გამოიყენა და თავად დანიშნა ეკატერინე გახარია. დისკრეცია გამოყენებული, დისკრეციული უფლებაა გამოყენებული, რა თქმა უნდა, რაც აბსოლუტურად კანონიერი. ან თქვენ დაგნიშნეთ მინისტრმა პირდაპირ. დიახ. მხოლოდ ერთი კანდიდატი იყავთ, ყველაზე კარგი ხედვა ჰქონდათ წარმოქმნილი. ეხლა ეს რატომ შეირჩა ჩემი კანდიდატურა, ეს ამაზე მე პასუხს მე არ ვარ ადრესატი ამ კითხვის. გამოდის, რომ პროფესიაზეც კი უარი მითხრეს, ხო? უმუშევარი დარჩა 37 სკოლის ყოფილი დირექტორი რუსუდან ცხვარაძე კომისიამ მისი ხედვაც დაიწუნა. მხოლოდ ერთი კანდიდატი წარადგინეს, რომელიც სკოლამ არ აირჩია. შემდეგ კი მინისტრმა დირექტორად ისეთი კანდიდატი დანიშნა, რომელსაც 37 სკოლის ხედვა კომისიის წინაშე არ წარუდგენია. და მქონდა ზოგადი ხედვა კიდე წარდგენილი სკოლის განათლების, იმ სკოლის გარდა, ანუ 4 ვარიანტი მქონდა წარდგენილი. კონკრეტულად 37-ი არა. თუ კი ხედვა აუცილებელია, ხო? მაშინ ხედვის გარეშე მოსული დირექტორი როგორ დაინიშნა მოქმედ დირექტორად? იმავე პრობლემას უჩევის ქუთაისში 26 სკოლის ყოფილი დირექტორი ზვიად ჯეჯელავა. შეუძლებელია ეს სადმე რაიმე გაარკვიო. დაურეკავ აი მინისტრის მოადგილეს აი აბსოლუტურად იგნორირებას უკეთებენ ყველაფერს, აი ჩვენი გადაწყვეტილება არის ასე და დასრულებული არის. კომისიამ მთლიანად 90-მდე კანდიდატი გამოთიშა არჩევნებს. საქართველოს საგანმანათლებლო ალიანსში მიიჩნევენ, რომ სკოლების უმრავლესობას არჩევანის გაკეთების საშუალება არ მიეცათ, რადგან ასარჩევად თითო კანდიდატი წარედგინათ. ეს არჩევნები, როგორც ასეთ სახელწოდება უფრო ფიქციას გავს, ვიდრე რეალურად არჩევნებს, იმიტომ რომ ძირითადად სკოლებში მინისტრმა დანიშნა თავის კანდიდატები, სწორედ არის გადადგმული ნაბიჯი ავტორიტარიზმისკენ და სრული კონტროლი დაამყარონ ზოგადი განათლების სფეროში. მთავარ პრეტენზიას კი კომისიას უყენებენ. თბილისში კანდიდატებთან გასაუბრებაზე განათლების სამინისტროს და არასამთავრობო ორგანიზაციების წევრებით დაკომპლექტებული 4 ჯგუფი მუშაობდა. კომისიის ერთ-ერთი წევრი გაგა გიგიბერია გვიდასტურებს, რომ გაწერილი კრიტერიუმებით ან წესებით შერჩევისას არ უხელმძღვანელიათ. ეს იყო აბსოლუტურად გამჭვირვალე და დემოკრატიული პროცესი. ხმების უმრავლესობით წყდებოდა ესა თუ ის კონკრეტული საკითხი. იმ შემთხვევაში თუ რომელიმე კანდიდატმა ვერ გადალახა, სავარაუდოდ უნდა ვთქვათ ის, რომ ამ კონკრეტულ კომისიის უმრავლესობას ის არ მოეწონა. და აი რა არ მოეწონა, ეს ბევრი რამე შეიძლება იყოს. მსგავს კომისიას არაკომპეტენტურად მიიჩნევს ექსპერტი შალვა ტაბატაძე. მისი თქმით, სკოლის სამეურვეო საბჭომ თავად უნდა შეაფასოს კანდიდატის ხედვა. ეჭვები გააჩინა იმასთან დაკავშირებით ამ მექანიზმით ხო არ შეძლო განათლების და მეცნიერების სამინისტრომ არასასურველი კანდიდატების მოშორება კონკრეტულ სკოლებთან მიმართებაში პირველ რიგში ხელს არ უწყობს დეცენტრალიზაციის პროცესს და სკოლების ავტონომიურობის პროცესს. განათლების მინისტრი მხოლოდ პირდაპირ ეთერს ითხოვს და ინტერვიუზე უარს გვეუბნება. შესაბამისად, ყოფილი დირექტორების ბრალდებებზე მისი პასუხი ჩვენთვის უცნობია. ამ თემაზე პარლამენტში განათლების კომიტეტის წევრს ელისო ჩაფიძეს ვესაუბრეთ. მოდელის დახვეწა შესაძლებელია, მაგრამ მოდელი საკმაოდ კარგი გახლავთ, უბრალოდ სუბიექტური ფაქტორები რომ გამოირიცხოს, ამისათვის ალბათ გეგმის წარდგენის ეტაპამდე მისულ ადამიანებს უნდა მისცენ შესაძლებლობა, რომ სამეურვეო საბჭოს წინაშეც წარსდგენ და საკუთარი განაცხადი გააკეთონ. ელისო ჩაფიძე ფიქრობს, რომ ზოგადი განათლების შესახებ კანონში ცვლილებების შეტანისას ეს ხარვეზები უნდა გამოსწორდეს. საქართველოს მასშტაბით სკოლებში არჩევნების პროცესი ჯერ არ დასრულებულა. სასამართლოს გადაწყვეტილებას 10-მდე ყოფილი დირექტორი ელოდება. მანამდე კი საინფორმაციო სახის აქციების გამართვას აგრძელებენ.